ამოცანა 2.40. ფრჩხილები უნდა გავხსნათ. M კვადრატ პლუს n კვადრატი კვადრატში. სწორედ m კუბს პლუს n კვადრატი კვადრატში. აქაც ვიყენებთ a პლუს b კვადრატის ფორმულას, ანუ a კვადრატს პლუს 2ab პლუს b კვადრატი. ასმაგივრად გვაქვს m კუბი, ანუ m კუბი უნდა ვიყვანოთ კვადრატში. უნდა დავუმატოთ 2ab, ანუ ორჯერ m კუბი და n კვადრატი და დავუმატოთ b კვადრატი, ანუ n კვადრატის კვადრატი. უფრო გავამარტივოთ, m კუბი რო ავიყვანოთ კვადრატში არის m ხარისხად სამჯერ ორი, ანუ m ხარისხად 6, პლუს 2m კუბი და n კვადრატი უცვლელი გადმოვიწეროთ და პლუს n კვადრატის კვადრატი, ანუ n ხარისხად 4. 2, ორჯერ ორი არის 4. გადავიდეთ მეორეზე. უდრის. აქ 100 2-ში გვაქვს 2m კუბი, ანუ 2m კუბი უნდა ვიყვანოთ კვადრატში, პლუს 2 უნდა გავამრავლოთ 2m-ზე, a-ზე ანუ და გავამრავლოთ 3n-ზე. უდრის არა, პლუს 3n-ის კვადრატი გამოგვრჩა. ეს მაგივრად გვიწერია 3n და პლუს b კვადრატი, ანუ 3n კვადრატი. 2m კუბი რო კვადრატში ავიყვანოთ, 2-ის კვადრატი არის 4, m კუბის კვადრატი არის m ხარისხად სამჯერ ორი, ანუ m ხარისხად 6, პლუს ჯერ მოდი კოეფიციენტები გადავამრავლოთ, 2 ჯერ 2 არის 4, 4 ჯერ 3 არის 12. 12 mn-ი დავუმატოთ 3n კვადრატი, 3-ის კვადრატი არის 9, n-ის კვადრატი არის n კვადრატი. გადავიდეთ მესამეზე. უდრის a კვადრატს მინუს 2ab, a-ს მაგივრად a უნდა დავწეროთ, b-ს მაგივრად 1/2, გამრავლებული 1/2. და მივუმატოთ b კვადრატი, ანუ 1/2-ის კვადრატი. A კვადრატი უცვლელად გადავიწეროთ, აქ მინუსი არის, კოეფიციენტები უნდა გადავამრავლოთ, ორჯერ 1/2, 2 და 2 შეკვეცავს, არის 1 და გვრჩება მარტო a და პლუს 1/2-ის კვადრატი, ანუ 1-ის კვადრატი 1-ია, 2-ის კვადრატი 4, ანუ პლუს 1/4. ანალოგიურად ესეც ავიყვანოთ კვადრატში, b კვადრატს პლუს ორჯერ გაურკეცებულია მათი ნამრავლი, b გამრავლებული 1/13-ზე და პლუს 1/13-ის კვადრატი. B კვადრატი უცვლელად გადავიწეროთ, აქ კოეფიციენტები ერთმანეთზე რო გადავამრავლოთ, 2 გამრავლებული 1/13-ზე, პლუსი უნდა დამეწერა, 2/13 უნდა დავწეროთ. 2/13 b, ანუ და პლუს 1/13 რო კვადრატში ავიყვანოთ, 1-ის კვადრატი 1-ია, 3-ის კვადრატი 9. და ესეც დამთავრდა. ამათ გავუსწორებთ.